კონტროლის პალატის ინფორმაციით, ბიძინა ივანიშვილს დაკისრებული ჯარიმების გადახდის ვადა დღის ბოლომდე აქვს. სასამართლოს მიერ მიცემული 7-დღიანი ვადის ამოწურვის შემდეგ კონტროლის პალატამ სასამართლოს აღსრულების ფურცლით უნდა მიმართოს, რის შემდეგაც პროცედურულად საქმეში აღსრულების ეროვნული ბიურო ჩაერთვება. ივანიშვილის ადვოკატის შალვა თადუმაძის განცხადებით, საახსრულებო ბიურო ფურცლის მიღებიდან 5 დღეში ვალდებულია ივანიშვილს აცნობოს საახსრულებო წარმოების დაწყების შესახებ. კონტროლის პალატის ორი ოქმის საფუძველზე თბილისის საქალაქო სასამართლო ივანიშვილი 158.651 ლარი დააჯარიმა, რაც ივანიშვილის ადვოკატებმა სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრეს, შედეგად ჯარიმები განახევდა და მათი რაოდენობა 74.325.065 ლარით განისაზღვრა. ბიძინა ივანიშვილი ჯარიმის გადახდაზე კვლავ უარს ამბობს.